საჭადრაკო სკოლა, რომელსაც ცოტა ხნის წინ ფიდეს აკადემიის სტატუსი მიენიჭა, მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონის მაია ჩიბურდანიძის სახელს ატარებს. აკადემია ჯერ ერთი წელიც არ არის, რაც დაარსდა, თუმცა უკვე სრულად აკმაყოფილებს ფიდეს მიერ მოთხოვნილ კრიტერიუმებს. გამორჩეული ინფრასტრუქტურა, სწავლების უნიკალური მეთოდები, ბავშვის მენტალურ განვითარებაზე ორიენტირებული პედაგოგები და მოსწავლეთა სიმრავლე. ეს ის ძირითადი მახასიათებლებია, რაც მსოფლიოს ჭადრაკის ფედერაციის აკადემიას უნდა გააჩნდეს. მომდა გვახალებს, რომ ჩვენი საქმე, რასაც ჩვენ მივსდევთ და რითიც ვართ დაკავებულები, მოწონებული არის და ფიდეზე მაღალი ორგანო ჩვენ არ არსებობს ჭადრაკის სამყაროში, მათ მიერ არის დამტკიცებული. ფიდეს აკადემიის ცნება უკვე კარგახანია არსებობს, თუმცა ეს სტატუსი შინაარსობრივი თვალსაზრისით ჯერ კიდევ ვითარდება და იცვლება. დედოფლის აკადემიაშიც მზად არიან ახალი გამოწვევები მიიღონ. გაცვლითი პროგრამები, საერთაშორისო სემინარები, რეიტინგ ტურნირების ორგანიზების შესაძლებლობა. ეს იმ პრივილეგიათა მცირე ჩამონათვალია, რომელთაც ფიდეს აკადემიის წოდება ანიჭებს სკოლას. ჩვენ ჩავერთეთ მსოფლიო სამწვრთნელო, ასე ვთქვათ, პროცესში, შეიძლება ასე ვთქვათ, იმ ხრივ, რომ ფიდეში არსებობს ესეთი სამწვრთნელო კომისია, რომლებიც თან კონტროლს გვიწევენ, რომ ხომ სწორად ხდება ყველაფერი. თან ჩვენც ვამდიდრებთ მათ ჩვენი რაღაცა იდეებით. დედოფლის აკადემიაში პანდემიის დროს სასწავლო პროცესი არ შეჩერებულა. ონლაინ გაკვეთილები მსმენელთათვის აქტიურად ტარდება. იმართება შიდა ონლაინ ტურნირებიც. ყავს ესეთი მოსწავლეები, რომლებსაც უფრო მოეწონათ ეს ონლაინ გაკვეთილები და მითხრეს, რომ ანუ მერეც, როდესაც აღსდგება სექტემბრიდან აკადემიის მუშაობა, მათ უნდათ დარჩნენ აი ამ რეჟიმში. ყავს ესეთი მოსწავლეებიც. დაბომატა მოსწავლეები სხვადასხვა ქვეყნიდან, პირადად მე მოსწავლეები მყავს რუსეთიდან, ყაზახეთიდან, საფრანგეთიდან და ჩვენი თანამშრომლობა სულ უფრო და უფრო ფართოვდება. ჭადრაკის დედოფლის აკადემიაში ონლაინ ლექციებიც ხშირად ტარდება. პირველად შემთხვევების განმავლობაში კორონავირუსის დროს ჩავწერო მცირე ლექცია თქვენთვის თემაზე ინიციატივა და როგორ გამოვიყენოთ ინიციატივა, როგორ შევქმნათ პრობლემები მოწინააღმდეგეს და საერთოდ როგორ უნდა ვიფიქროთ ესეთი ტიპის პოზიციებში. ფართო მასებისთვის ხელმისაწვდომი ონლაინ ლექციები ქართულ ენაზე საჭადრაკო სივრცეში შედარებით ახალი სიტყვაა. აკადემია ამ ნოვაციის დანერგვას და ბევრი საინტერესო ლექციის ორგანიზებას აპირებს, როგორც თავიანთი მსმენელებისთვის, ასევე ჭადრაკის მოყვარულებისთვის. აკადემიის მიზანია ბავშვებმა ჭადრაკი შეიყვარონ, ლოგიკური აზროვნების უნარი განივითარონ, თავად მიიღონ გადაწყვეტილებები და ჩამოყალიბდნენ ინტელექტუალებად.